suspension and closing. Сипи, смарт логики. Та стратегиული мизани იყო максимально დაგვეზუგა ტექნოლოგიებზე გაწეული დანახარჯები. Ეს როგორც ინფრასტრუქტურულ ნაწილში, ესევე ადამიანური რესურსების ნაწილში. Да, в принципе, დღემდე წარმატებით ვახორციელებთ ამას, იმიტომ რომ არც ერთ სამინისტროს, რომელიც ხალხობრივ მოთიამ ჩამოთვალა, აღარ ჭირდება ეს დიდი უმრავი თანხების დახარჯვა, რომელიც IT-ს ესაჭიროება, შესაბამისად ისინი ძალიან მარტივოტირებდნენ ჩვენ სერვისებს. სახელმწიფოსთვის დაგვეზოგა რაც შეიძლება მეტი თანხები, რომელიც გაწეული უნდა ყოფილიყო ინფრასტრუქტურაში და ტექნოლოგიაში. ისინი ამისთვის თანხებს არ გადმორიცხავდნენ იუსტიციის სამინისტროში. გადმორიცხავდნენ გაცილებით ნაკლებს, ანუ ეს იყო. და თუ რიცხავდნენ? არა, ჯერჯერობით ეს საუბარი იყო 2013 წლიდან, როცა ჩვენ ფიქრობდით, რომ საბიუჯეტო სახსრებით აღარ იქნებოდა smart logic დაფინანსებული, თუმცა ძალიან მცირე თანხები იქნებოდა საჭირო, გაცილებით მცირე ვიდრე მათ დამოუკიდებელი გუნდების შენახვა დაუჯდებოდათ. მისათვის რომ მიიღოთ მაღალი ხარისხის სერვისი. და რა დონეზე, ასე ვთქვათ, კონტროლდებოდა, ანუ რა ინფორმაცია იღებდით? არანაირად არ კონტროლდებოდა. რა სახის ინფორმაცია შემოსულა? მეილები პირადი და ასე შემდეგ, თუ როგორ? პირადი მეილი მეც არ მაქვს სამსახურში, იმიტომ რომ პირადი მეილი ცალკე მაქვს გახსნილი, შესაბამისად სამსახურში უნდა გამოიყენო სამსახურეობრივი მეილი. ეს ინახებოდა სერვერებზე, მართალია, ერთ დატა ცენტრში, თუმცა ეს არაფერს არ ნიშნავს. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვინმე აქ იჯდა და რაღაც ვინმეს მეილს საკონტროლებდა. აბსურდულია. ჩვენი ამოცანა იყო, რომ იგივე მეილ სერვისი მიგვეწოდებინა, იგივე კავშირი მიგვეწოდებინა, მაგალითად სამინისტროებისთვის და თუნდაც პარლამენტისთვის სხვადასხვა ოფისებში. პარლამენტის ძირითადი ოფისი ქუთაისში აქვს, თუმცა შეიძლება ქონოდა თბილისშიც გარკვეული ერთი დარბაზი, მე მგონი იყო გათვალისწინებული იუსტიციის სახშიც რაღაც ოთახი თუ არ ვცდების. ყოველ შემთხვევაში მომავალში რომ დაჭირდებოდა გარკვეული ოფისების ქონა, მათ შორის კავშირიც ჩვენზე იყო დამოკიდებული, თუმცა ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ ვაწდით სერვისს რეალურად და არა მიზანი არ იყო ამის კონტროლი.